თარგმანება იმათეს სახარებისაი თავიეი. სიტყვაი ესე, სხვა იგავი ისმინეთ, კაცი ვინმე იყო სახლისა უფალი, რომელმან დაასხა ვენახი და სულდე გარემოსთვა მას და ქმნა მას შინა საწნახელი და აღდგა გოდოლი და მისცა იგი მოქმედთა საქმე და წარვიდა. და რა ჟამს მოიწია ჟამი ნაყოფისაი, მიავლინა მონანი მისნი მოქმედთა მათ მოღებად ნაყოფისა მისისა. და შეიპყრნეს მოქმედთა მათ მონანი იგი მისნი, რომელთა მესცეს, რომელნიმე მოსწყვიდნეს და რომელთა მექვაი დაჰკრიბეს. ყვალად წარავლინა სხვანი მონანი უმრავლესნი პირველთასა და მათცა ეგრევე უყვეს 21, 33, 36. ამის იგავისაგან მრავალთა საქმეთა მოასწავებს ქველის მოქმედებათა ღმრთისათა, რომელნი პირველითგან ქმნა ჰურიათა თანა და მათსა მას მარადის კაცის მკვლელობასა და ვითარ არარაი დაუტევა ღმერთმან, რომელიც აღონე იყო მოქცევად მათ და მათ არაინებეს. არამედ წინაის წარმეტყველნი იგი, მივლინებულნი მათა მოსწყვიდნეს და არავე გარე მიიქცა მათგან, არამედ ძეთვისი მოავლინა. და ყვალად ესეცა მოესწავების ამის იგავისა მიერ, ვითარმედ ერთი არს ღმერთი და მეუფე ძველისა მის და ახლისა სჯულისაი, და თუ ვითარ დიდნი იგი და გამოუთქმელნი კეთილნი აღესრულნეს სიკვდილითა ქრისტესითა. ყვალად გამოაჩინებს სასჯელსა მას და ტანჯვასა მოწევნაცა ჰურიათასა და ჯვარცუმისათვის მისისა და სრულიადსა მათსა დაცემასა და განვრდომასა და წოდებასა მას წარმართთასა. ესე ყოველი იგავისა ამისგან მოგვესწავების. ამისთვის სამართლად პირველ თქმულისა მის მახლობელად თქვა ესე, რაითა უჩვენოს ურჩულოებისა მათისა სიმრავლე, რომელეს ოდენთა კეთილთა ზედა ვერცა თუ მეზუერეთა და მეძავთა სწორად ინებეს მოქცევად მეუფისა მის სახიერისა. რაც უკვე გულისხმაყავთ მისი იგი დიდებული მოუაწებაი და მათი უზომოი დახსნილობაი, რომელი მუშაკთა საქმე იყო, თავად მან ქმნა, ვენახი დაასხა და სულდე გარემოსთვა და სხვაი ყოველივე ქმნა და დაუკლებელად მისცა მათ, რაითა სცვიდნენ და არავე ინებეს და არც აქმნეს. რამე თუ გამოიყვანა რაი ეგვიპტით ხელითა მტკიცითა და მკლავითა მაღლითა, ფსალმუნი 135, 12 და სჯული მოსცა მთასაზე და სინასა და ბევრეულნი სასწაულნი უჩვენა და კარავისა წამებელი შეუმზადა. მერმე ქალაქი აღუშენა და ტაძარი იგი საკვირველად შვენიერი. ესე არს ვენახი, სჯული იგი და ქალაქი და ტაძარი. ხოლო რაი არს იგი, რომელი თვის თუ წარვიდა? ესე იგი არს, სულ გრძელ ექნა, რამე თუ მრავალთა მათ ცოდვათა მათთათვის არა მიაგო ღირსი მისაგებელი. დიდსა მას სულ გრძელებასა მისსა წარსვლად უწოდა. და მიავლინა მონანი მისნი, ესე არიან წინაის წარმეტყველნი, მოღებად ნაყოფისა, რომელ არს მორჩილებაი და აღსრულებაი მცნებათა მისთაი, ხოლო მათ აჩვენეს თვისი უკეთურებაი არა უნაყოფოებითა ოდენ და უქმობითა კეთილისაითა, არამედ ტანჯვითა მით მივლინებულთა მათ მონათაითა. რამე თუ რომელნი თანამდებნი იყვნენ თანანადებისა დიდისანი და არა აქონდეს, რაითა მისცენ, ბედრებაი უხმს და დროებისა თხვაი, არა წინააღმდგომაი, ხოლო იგინი არა წინააღმდგომოდენ იპოვნეს, არამედ ხელნიცა სისხლითა მით წინაის წარმეტყველთაითა შეიღებნეს. ამისთვის მეორეცა მიუვლინა და მესამედ, რაითა მათიცა უკეთურებაი გამოჩნდეს და მიმავლინებელისა მის კაცთ მოყვარებაი. სახარებაი, უკუანა ისკნელ მიუვლინა მათ ძეთვისი და თქვა, შენ თუ იგდი მონძისაგან ჩემისა 21, 37. თარგმანი და რაისათვის პირველითგან არა ძეთვისი მიავლინა. რაითა წინაის წარმეტყველთა ზედა ქმნილთა მათ უკეთურებათაგან შეიგდიმონ და ხრცხვენეს ცისა მისგან მხოლოდ შობილისა. არიან სხვანიცა სიტყვანი ამის პირისათვის, გარნა თანაწარხდეთ აც და შემდგომი იგი ვახსენოთ. რაი არს, შენ თუ დგდი მონძისაგან ჩემისა.
არა თუ უმეც არ იყო, თუ რა იეგულებოდა მათ ყოფად, არამედ მას იტყვის, რომელთანანად ევიყო მათ დაქმნად და არა ეტეოდა ბუნებასა არა შეკდემა იძისაგან, რაითა ესრეთ გამოაჩინოს დიდი იგი და შეუნდობელი ცოდვაი მათი. და სხვასაც ადგილსა წერილ არს, ნუ უკვე ისმინონო, ეზეკიელი 2:5, არა თუ მასცა უმეც არ იყო, არამედ რაითა ვერ ვინ თქვას უგულისხმოთაგანმან, თუ წინაისწარ თქუმამან მისმან აიძულნა იგინი ქმნად, რა იგი მან თქვა, ამისთვის არა იტყვის, რა იეგულებოდა მათ ქმნად, არამედ რა იგი თანაედვა ბუნებით და საქმით, რაითა ოდეს არა ქმნან სიტყვა იმისი, არცა შეიგდიმონ ძისა მისგან მხოლოდ შობილისა, ყოველივე მიზეზი მიეღოს. ამისთვის ესრეთ გამოსახა სიტყვა ითვისი და ნამდვილად ესრეთ იყო. და რაცა თუ მონათა მათ უსახურ ექმნეს და მკვლელ, პატივისა მისგან ძისა შეკდემა იუხმდა, შევრდომა ითანაედვა და შენდობისა თხვაი პირველქმნელთა მათ ბოროტთაი. ხოლო იგინი უძვირესისა მიმართ საქმისა აღიჭურნეს, რამე თუ ესე საქმე მათი არს, მარადის უკუანა ისკნელითა პირველთა ბოროტთა დაჰფარვენ, ვით არცა უფალი ეტყო და ვით არმედ, აც თქვენცა აღავსეთ საწყაული მამათა თქვენთაი, მათე 23:32 და ზემო ითვე წინაისწარმეტყველნი ამას აბრალობდეს, ვით არმედ, ხელნი თქვენი სისხლითა სავსე არიან. ესაია 1:15 დაღაცა თუ პირველ ყოვლისა ესე მიიღეს მცნებაი, ვით არმედ, არა კაცკლა გამოსვლა 20-13, არამედ ბოროტი იგი ჩვეულება ითვისი არა დაუტევეს. ამისთვისცა ისმინეთ, რასა იტყვიან უშჩულონი იგი და არ აღერსნი ცხოვრებისანი. წახარებაი, ხოლო ქვეყანის მოქმედთა მათი ხილეს ძე იგი მისი და თქვეს გულსა მათსა, ესე არს მკვიდრი, მოვედით და მოუკლათ იგი და დავიპყრათ სამკვიდრებელი მისი, 21-38. თარგმანი, რაისათვის იქმთ ამას, ჰოი უშჩულონო და ქეთბიცხელნო და ღმრთისა მოძულენო, რაის აბრალობელი პოეთ მისთანა დიდი, გინა თუ მცირე. კეთილი გიყო თქვენ და პატივქცა, ღმერთი იყო და არსდა თქვენთვის კაცი იქნა, სასწაულნი ბუნებათა უაღრესნი აღასრულნა თქვენ შორის, ცოდვათა შენდობასა მოგცემდა, სასუფეველად სათა მიგიწოდა. რომლისა საქმისათვის იზრახეთ მოკლა იმისი. ეჰა უკეთურებაი დიდი და უგუნურებაი უკუანა ისკნელი, რომელიღა მიზეზი შემოიღეს უღმრთოთა მათ, მოუკლათო იგი და დავიპყრათ სამკვიდრებელი მისი. ვინცა უძლო ღირსად სიცოფისა მათისა განკიქებად მათა? ვინ წარმოთქვას ჯეროვნად სიბორგილისა მათისა სულმყრალობაი და სიხენეშე? ესაია წარმოდეგინდა იტყოდენ, ვაისულსა მათსა, რამე თუ ზრახეს ზრახვაი ბოროტი, მოუკლათ მართალი იგი, რამე თუ განმაძნელებელ ჩვენდა არს. ესაია 3:9 შეადარე სიბრძნე სოლომონისა 2:12. წახარებაი და განიყვანეს იგი გარეშე ვენახისა მის და მოკლეს 21:39. თარგმანი, ხედავა ვითარ ადგილსაცა მოასწავებს, სადა ეგულებოდა მათ მოკლა იმისი. გარეგან ქალაქისა. წახარებაი, რაჟამს მოვიდეს უფალი სავენახისა იმის, რაიმე უყოს ქვეყანის მოქმედთა მათ. რქვეს მას, ბოროტნი იგი ბოროტად წარწყმიდნეს და ვენახი იგი მისცეს სხვათა ქვეყანის მოქმედთა, რომელთა მოსცენ მას ნაყოფი ჟამსათვისა, 21:40-41. თარგმანი, ლუკა ესრეთ იტყვის, ვით არმედ უფალმან თქვა განჩინება ესე და მათ თქვეს, ნუ იყოფინ. ხოლო თავადმან მიხედნა მათ და თქვა, ვით არ არს წერილი ესე, ლოდი რომელ შეურაცხყვას მაშენებელთა, იგი იქნა თავსაკიდურთა, ლუკა 20:16-17. ხოლო მათე ესე რა იტყვის, ვით არმედ მათ მისცეს განჩინებაი, ბოროტნი იგი ბოროტად წარწყმიდნესო. გარნა არა ესე წინააღდგომაი არს ურთიერთას, რამე თუ ორივე იქნა.
პირველად მათ მისცეს განჩინება სასჯელისათვის ისაი, ვითარცა ესე რა მათ ეგვაუწყებს. მაშინ უფალი ეწამა სიტყვასა მათსა და ხრქვა, ჰე, წარწმინეს ქვეყანის მოქმედნი იგი და მისცეს ვენახი იგი სხვათა. მერმეცნეს მათ სიტყვისა მის ძალი ვითარმედ მათთვის იყო და თქვეს, ნუ იყოფინ. ვითარცა ლუკა იტყვის. ხოლო უფალმან წინაისწარმეტყველი წინაუღო მათ, რაითა დაარწმუნოს ჭეშმარიტება ის სიტყვისა მის. ხოლო დაღაცა თუ თქვა თუ მისცეს ვენახი იგი სხვათა, არამედ არა გამოაცხადა სახელი წარმართთა ის, რაითა არ ასცეს მათ მიზეზი. რამე თუ ვითარცა ოდესმე ნათანუყო დავითს, რაითა მან თვისითა პირითა მისცეს განჩინება იბრალისათვის ისაი, ეგრეთვე აქა უფალმან იგავი ესე წინაუღო, რაითა მათ თქვან თვისითა პირითა სასჯელისთვის ის, რაითა ცნან სიმართლე და უცდომელობა იგანკითხვისა იმის. ხოლო რაითა ცნან ვითარმედ არა თუ ბუნება ოდენ ჭეშმარიტებისაი და მამტკიცებელ არ სასჯელისა მის, არამედ მადლიცა სულისა წმიდისაი პირველითგან მოასწავებდა და ღმერთი განაჩინებდა სასჯელსა მას. ამისთვის წინაისწარმეტყველისა იგი სიტყვაი წარმოიღო სამხილებელად მათდა და თქვა. წახ არებაი. არა აღმოგიკითხავსა, ლოდი რომელ შეურაცხყვას მაშენებელთა იგი იქნა თავსაკიდურთა, უფლისა მიერ იყო ესე და არ საკვირველ წინაშე თვალთა ჩვენთა 1:21-42. თარგმანი, ყოვლით კერძო გამოაჩინა განვრდომა იგი ჰურიათაი და შეწყნარებაი წარმართთაი. ესე საქმე ქანანელისაგანცა მოასწავა და ასისთავისაგანცა და კარაულისაგანცა და სხვათა მრავალთა სახეთაგან. ეგრეთვე აქა ესე აუწყა. ამისთვის იტყვის, უფლისა მიერ იყო ესე და არ საკვირველ წინაშე თვალთა ჩვენთა. რომელსა იტყვის უფლისა მიერ ყოფად და საკვირველად წინაშე თვალთა ჩვენთა. შენაწევრებასა მასგან ყოფილთა მათ კიდეთასა. ესე იგი არს ვითარმედ წარმართნი მოვიდნენ სარწმუნოებად და ჰურიათაგან რომელთაც აჰრწმენეს, ერთ იქნენ მათთანა. რომელთა შორის პირველ ფრიადი და ურიცხვი იყო განყოფილებაი და მტერობაი, რომელთა შეერთება იძნელი იყო და საკვირველ. ლოდი რომელ შეურაცხყვას მაშენებელთა იგი იქნა თავსაკიდურთა. ლოდად ქრისტეს უწეს და მაშენებელად იტყვის მოძღვართა მათ ჰურიათა, წიგნობართა და ფარისეველთა, რომელთა დარწმუნებულიყო შენება იწესთა მათ სჯულისათა. ამათ შეურაცხყვას ქრისტე რამე თუ იტყოდეს, ესე არა ღმრთისაგან არსო, ორი არამედ აცთუნებსერსა, იოანე 7:12 და მრავალსა ესე ვითარსა ეტყოდეს. ღაღადებს უკვე წინაისწარმეტყველი ვითარმედ, ესე ლოდი რომელი უგუნურთა მათ მაშენებელთა შეურაცხყვას, ესოდენ პატიოსან არს ვიდრეღა თავსაკიდურთა იქნა. ხოლო თავსაკიდურთა არა ყოველსა ლოდსა ხელეწიფების ყოფად, არამედ რომელი იგი არ მფრიად გამოცდილი და შემძლებელი ორ კერძოვე კედელთა მათ შეკრვად. ხოლო ამან ლოდმან არა ნაშენები იგი ოდენ შემზადა, არამედ ორნი იგი კედელნი განყოფილნი შეერთნა. ესე არიან ჰურიათაგან და წარმართთა შემოკრებილნი მორწმუნენი. ვითარცა პავლე იტყვის ვითარმედ, ქრისტე არს მშვიდობაი ჩვენი, რომელმან ყო ორივე ერთ და შუა კედელის ღუდისა იმის დახსნა, მტერობა იგი ხორცითა თვისითა, სჯული იგი მცნებათა იმათ ბრძანებითა უაღრესითა განაქარვა, რაითა ორივე იგი დაჰბადოს, მას შინა ერთად ახლად კაცად ყოფად მშვიდობისა. ეფესელთა მიმართ 2:14-15. ეჰა რაოდენი ბრალობაი არს ესე ჰურიათაი, რომელთა შენება იგი სჯულისა ერწმუნა და ესოდენ უგუნური იქნეს, რომელ მომზავებელი იგი ორ კერძოვე და შემძლებელი ესე ვითარისა ნაშენებისა შემზადებად ლოდი ვერ იცნეს, არამედ ვითარცა უხმარი, ესრეთ შეურაცხყვეს.
გარნა იგი ჭეშმარიტად თავსაკიდურთა იქმნა და ორნივე კედელნი შეერთნა. გნებავსაორთ ამათ კედელთა ხილვაი. ისმინე თავად ისა ქრისტესი, სხვანიცა ცხოვარნი მიდგანო, რომელ არა არიან ამის ეზოისანი, იგინიცა ჯერ არიან ჩემ და მოყვანებად, და ხმისა ჩემისა ისმინონ და იყვნენ ერთ სამწყსო და ერთ მწყემს. იოანე 10:16. უფლისა მიერ იყო ჭეშმარიტად საქმე ესე, არა კაცობრივი იყო, არცა ანგელოზთა ანუ მთავარანგელოზთა ხელი ეწიფებოდა ამის ერთობის საქმნად, არამედ ღმერთსა შვენოდა ესე დიდებული საკვირველი. და ვითარ არა საკვირველ არ სიკვდილითა დახსნაი სიკვდილისაი, ჯვარითა შემოსვლაი ჯოჯოხეთისაი, განდგომილთა მათ და განშორებულთა მოყვანებაი, ვითარ ყოველსა ქვეყანასა განხდა ხმა იგი ქადაგებისაი, ვითარ ყოველნივე ჭეშმარიტებითა შეერთნა. ქვეყანისანი ზეცად აღიყვანა, ბუნება იგი ჩვენი, ქვესკნელთა ქვეყანისათა შთავრდომილი, უმაღლესცათა ყო და მარჯვენით მამისა დასვა. ჭეშმარიტად უფლისა მიერ იყო ესე და არ საკვირველ წინაშე თვალთა ჩვენთა. რაოდენცა განვიცადოთო თვალითა გონებისაითა უსაკვირველესად აღგვიჩნდეს დიდებული ესე საქმე. სახარებაი, ამისთვის გეტყვით თქვენ, მიგეღოს თქვენგან სასუფეველი ღმრთისაი და მიეცეს ნათესავსა, რომელნი ყოფდნენ ნაყოფსა მისსა, 21:43. თარგმანი, აჰა ესე რა განცხადებულად განვრდომაი ჰურიათა მათ ურწმუნოთაი მოასწავა და მოღებაი მათგან ყოვლისავე კეთილისაი და მიცემაი მორწმუნეთა მათ წარმართთა. ხოლო რაითაცნან ვითარმედ არა განვრდომადმდე ოდენ არს პატიჟი მათი, არამედ სატანჯველიცა მოწევნად არს მათზე და ამისთვის შესძინა და თქვა. სახარებაი, რომელი დაეცეს ლოცვა მასზე და შეიმუსროს და რომელსაც ზედა დაეცეს, განაქრიოს იგი 21:44. თარგმანი, ორნი წარწმედისა მათისა სახენი მოასწავნა, ერთად შებრკოლებაი მათი და სიბრმისაგან გონებათა მათთა ისა დაცემაი, რამე თუ ესე არს რომელ თქვა თუ რომელიცა დაეცეს ლოცვა მასზე და შეიმუსროს, ურწმუნოებისა მათისათვის და მისა მიმართ დაბრკოლებისა და მეორედ მოუხრებაი მათი რომელი შეემთხვეოდა ტყვეობისა მისგან ჰრომთა ისა რომელიცა განცხადებულად მოასწავა სიტყვით ამით, თუ რომელსაც ზედა დაეცეს, განაქრიოს იგი. რამე თუ ვინაიდან სიტკბოებით მოსვლა იმისი არა შეიწყნარეს, მიხფინა მათზე და რისხვაითვისი და შემოსვნა და სრულიად განაქრინა, ვითარცა წინა ისწარმეტყველნი პირველითგან ქადაგებდეს. რამე თუ ესაია ვენახსა ამ მსგავსა სახლი ისრაელისაი, რომელმა ყურძნისაცილ ეკალი მოიღო და იტყვის ვითარმედ, სხუდე გარემო უდევ და სარითა განვაგე. დავასხვენახი სორექი და აღვაშენე გოდოლი მას შინა და საწნეხელი მოვთხარე მას შორის და ველოდე, ვითარმედ ყოს ყურძენი და მან ყო ეკალი. და საჯეთ ჩემ დამოდა შორის ვენახისა მის ჩემისა, რაიღამე ჯერ იყო ყოფად ვენახისა მის, და არა უყავ მას. რამე თუ ველოდე, რაითამცა ყო ყურძენი და მან ყო ეკალი. ველოდე, რაითა ყოს სამართალი, ხოლო მან ყო უშჯულოებაი და ღაღადებაი. ესაია 5:2-7. კეთილად გამოსახა სიბოროტე მათი წინა ისწარმეტყველმა და გულისხმა ჰყავთ, რომელსა იტყვის ეკალსა ანუ რომელსა ღაღადებასა. ეკალსა მოასწავებს ყოველსა უშჯულოებასა მათსა და უმეტესად რომელი იგი შეთხსნეს ეკალთაგან გვირგვინი და დაადგეს თავსა მეუფისასა, ხოლო ღაღადებაი, რომელ ქმნეს ყოველთა მიერ საცნაურარს, რაჟამს ღაღატყვეს, აღიღე ეგე, აღიღე და ჯვარს აცვო. იოანე 19:15 ამისთვის ისმინეთ შემდგომიცა სიტყვაი ხმამაღლისა იმის, რაც გითხრაო რა იყო სავენახესა მას ჩემსა, მოვარღვიო სღუდე მისი და იყოს მიმოსატაცებელ და დავარღვიო კედელი მისი და იყოს დასათრგუნველ და დაუტეო სავენახე ჩემი
და არა განისხლას და არცა მოითოხნოს და აღმოსცენდეს მას, ვით არცა ოხერსა ეკალი და ღრუბელთა უბრძანო, რაითა არა წვიმონ მასზე და წვიმაი, რამე თუ სავენახე უფლისა საბაოთისი სახლი ისრაელისა იარს. ესაია 5:5-7 და კვალად სხვა წინაისწარმეტყველი ითქვის, რა იბრალობა იყო ეს ჩემთანა მამათა თქვენთა. ერო ჩემო, რა იგავნე შენ, ანუ რა შეგაწუხე შენ, შეადარე იერემია 2:5, მიქია 6:3. ეგრეთვე სახელად თავად მან მათი თავი პირითა ათქუმია სასჯელი მათი და თვისითა ბრძანებითა და ამტკიცა და წინაისწარმეტყველებაი დავითისი წინაუყო. ამას ყოველსა ზედა არაჯერ იყო ასინანული და თაყვანისცემა ისახიერისა იმის. გარნა იგინი უძვირესისა მიმართ წარემატებოდეს, ვით არცა ამისა შემდგომად ხრქვა მათ ნეტარმან სტეფანე, გულფიცხელნო და ქედფიცხელნო და წინა დაუცვეთელნო გულითა და სასმენელითაო, თქვენ მარადის სულსაწმიდასა ანტაკრად წინა აღუდგებით, ვით არცა მამანი თქვენი, ეგრეცა თქვენ. რომელნიმე წინაისწარმეტყველთაგანი არა დევნეს მამათა თქვენთა? და მოსწყვიდნეს რომელნი წინაისწარ უთხრობდეს მოსვლას ამას წმიდისა და მართლისასა, რომლისაცა თქვენ შინაგან მცემელ და მკვლელი ქმნენით. საქმე 7:41-42 ხილე უკვე აცცა ესევით არის იგი უკეთური გონებაი მათი, რამე თუ ითქვის მახარებელი. სახარებაი და ესმა რა იმღდელთ მოძღვართა მათ და ფარისეველთა იგავი ესე მისი ცნეს, რამე თუ მათთვის თქვა. და ეძიებდეს მას შეპყრობად და ეშინოდა ერისა მისთვის, რამე თუ ვითარცა წინაისწარმეტყველი აქ უნდა მათ 21, 45, 46. თარგმანი მრავალგზის ხელყოს შეპყრობად მისა, ხოლო თავადი ოდესმე შორის მათსა განვიდის და ეფარის და ვერ ხედვიდიან, და ოდესმე შორის მათსა დგან და ბორბნეული იგი გონებაი მათი ვითარცა აღვირითა დააყენის, რომელმათცა უკვირდა და იტყოდეს, არა ესე არსა რომელსა ეძიებდეს მოკლად. და აჰა ესე რა განცხადებულად ეტყვის და არას ეტყვიან მას. იოანე 7:25-26 ხოლოაც, ვინაიდან შიში იგი ერისა იმის იყო უკეთურთა მათ მღდელთ მოძღვართა და ფარისეველთა ზედა, ეს ეკმა იყო და სხვა უაღრესი სასწაული არა იქმნა, რამე თუ არა ენება ყოვლადვე უაღრეს ბუნებათა ქმნათ, რაითა განგებულება იგი განკაცებისა მისისა სარწმუნო იქმნას. არამედ ჰოიფრიადი იგი სიბრმე ჰურიათა მათ მღდელთ მოძღვართა და მწიგნობართაი. ვითარ არცა სიტყვათაგან უფლისათა შეიკდიმეს, არცა წინაისწარმეტყველთა ხმანი ისმინეს, არცა თვისთა სიტყვათაგან შეირცხვინეს, არცა ერისა მისგან შეიგონეს. ესრეთ ყოვლით კერძო დააბნელნა იგინი შურმან და დიდების მოყვარებამან და ძიებამან წარმავალისა ამის პატივისამან. რამე თუ არ არა არს ესრეთ წარმწყმედელ კაცისა, ვით არ შემსჭვალვაი და სიყვარული ამის საწუთროისაი და საცთურთა მათ მისთაი, არ არა ესრეთ უცხო ყოფს საუკუნეთა კეთილთაგან, ვით არცა ტრფიალებაი ცუდისა ამის და ამავისა სოფლისაი. ხოლო რომელთაცა შეიყვარონ საუკუნე იგი სუფევაი და უფროის ყოვლისა მას პატივსცენ, იგინი აქაცა კეთილად არიან და მუნ საუკუნეთა კეთილთა ღირს იქმნენ, ვით არცა იტყვის უფალი, ვით არმედ, ეძიებდით პირველად სასუფეველსა ღმრთისასა და სიმართლესა მისსა, და ესე ყოველი შეგეძინოს თქვენ. მათე 6:33 დაღაცა თუმცა ესე სიტყვაი არა იყო, თუ ესე ყოველი შეგეძინოს თქვენ, არცა ეგრეთ ჯერ იყო სურვილი წარმავალთა ამათ, ხოლო აციებითა მით საუკუნეთაითა საწუთროისაიცა შეგვეძინების. და ეგრეცა მრავალნი ქვათა უფიცხეს არიან გულითა და უგულისხმო და სრულიად ულმობელ. სწავლა იე ცხოვრებისათვის მონაზონთა ისა ვით არ პატიოსან არს და უმჯობეს სოფლიოისა მის წარმავალისა. აც უკვე ისმინეთ სიტყვაი ჩემი ამის პირისათვის.
მითხართა, ძმანო, თუ რაი საწადელი არს ამას საწუთროსა შინა, ანუ რაი კეთილი. ჭეშმარიტად არა რაი. არამედ უფრო ისხა მოქალაქობა იგი მონაზონთაი, რომელი ფიცხელ და საჭირო და საწყინო მრავალთა მიერ წოდებულ არს, ფრიად უტკბილეს არს და უსაწადელეს სოფლიოისა ამის შვენიერად და სუბუქად საგონებელისა. და მოწამე ხართ მრავალნი თქვენგანი, რომელნიც ჟამსა განსაცდელისა და ჭირისასა, უწყი, რამე თუ სანატრელად უწესდით მას და მათ ნატრიდით, რომელნი მთათა შინა და ქვაბთა ცხონდებიან და უზრუნველად ღმერთსა ჰმონებენ. გულის ხმა ყავთ უკვე და იხილეთ ყოველივე ჭეშმარიტებით და ესოდენ პოთ უმჯობეს მოქალაქობა იგი მონაზონთაი, ვიდრე ცხოვრებაი სოფლიო რაოდენ უმჯობეს არს ნავთსაყუდელი მყუდროი სადგურად, ვიდრე გულის ღვისაი, ქარითა სასტიკითა აღდუღებული. და იხილეთ საყოფელთაგან მებრდაწყებაი ბედნიერობისა მათისაი. დაუტევნეს სიყვარულისათვის ღმრთისა ქალაქნი და უბანი და ამბოხებანი და შფოთნი და გამოირჩიეს მთათა შინა და ქვაბთა და უდაბნოთა მოქალაქობაი, სადა იგი არ არს სიარებაი სოფლისაი, სადა იგი არ არაი კაცობრივი იპოების, არცა ზრუნვანი, არცა შფოთნი, არცა შულნი და ხდომანი და ბოროტისა ზრახვანი, ტრფიალებანი ხორცთანი, გულის თქუმანი და გემოით მოყვარებანი, არცა სხვაი რაიმე ესევით არის. ხოლო საქმე მალთი არს რახვაი სასუფეველისათვის ცათაისას, სათნოებათათვის და ძლევისათვის ვნებათაისა, გონებაი მათი არს მარადის ღმრთისა თანა, გული მათი ყოვლისავევნებისაგან წმიდა არს, საქმე უპრიეს, რაი იგი აქუნდა ადამიანს სამოთხეს შინა პირველ ურჩებისა. ოდეს დიდებაი შეემოსა და ღმერთსა კადნიერებით ზრახვიდა და სანატრელს ამას საყოფელსა მკვიდრიყო. რამე თუ არარაითა არიან ესენი მისა უდარეს, არა აქუნდა მას ზრუნვაი სოფლისაი, არცა ამათ აქურს, ღმერთსა ეტყო და გონებითა წმიდითა ეგრეთვე ესენი იქმან, და უფრო ისიცა აქურს, კადნიერებაი რაოდენ უმეტესი მადლი მოუღებიეს სულისაგან წმიდისა. ვერ ძალმიც თითოეულად საქმეთა მათთა თქუმად, გარნა მრავლისაგან მცირედი მიგითხრა. ესე აქუს წესადმნათობთა მათ სოფლისათა, ცის კარსაფრიად მსთვად აღდგებიან სარეცელთაგანთვისთა, გონებითა მღვიძარითა და ფრთხილითა, რამე თუ არ არაი არ დამამძიმებელ მათა, არცა ზრუნვანი, არცა ჭამათთა თითო სახეობანი, არცა მწუხარებანი სოფლიოანი, არამედ ვით არცა ანგელოზნი იქცევიეთ ქვეყანასა ზედა. აღდგებიან უკვე სუბუქად და დაუყენებელად და წარდგებიან წინაშე ღმრთისა სიხარულით და ვით არცა ერთისა პირითა გალობასა და ქებასა შესწირვენ ღმრთისა და ხმადლობენ აურაცხელთა მათ ქველის მოქმედებათა მისთათვის, რომელთა იქმს კაცადსა ზედა და ზოგად ყოველთა ზედა. ხოლო მე ზემოვთქუ ვით არმეთ საქმე უპრიეს, რაი იგი აქუნდა ადამიანს სამოთხესა შინა, გარნააც ამას გკითხავ. რაითა განყოფილ არს ანგელოზთაგან ესევით არის იგი კრებული, რომელნი დაუცადებელად ადიდებენ ღმერთსა, დიდებაი მაღალთა შინა ღმერთსა, და ქვეყანასა ზედა მშვიდობაი და კაცთა შორის სათნოებაი. ლუკა 2:14 ჭეშმარიტად მობაძავნი არიან უხორცოთა ანგელოზთანი კაცნი იგი ხორციელნი. ხოლო რა ჟამსკალობა იგი საღმრთოი აღასრულონ, მერმე მუხლთა მოიდრეკენ და ვედრებასა შესწირვენ ღმრთისა, ხოლო ვედრებაი მათი არ არს ცუდთა რაიმე და ამაოთა საქმეთათვის, არამედ ამას ევედრებიან, რაითა ღირს იქნენ კადნიერებით დადგომად წინაშე საყდართა დიდებისათა, ოდეს იგი მოვიდეს განკითხვად ცხოველთა და მკვდართა მხოლოდ შობილი ღმრთისაი, და რაითა არავის მათგანსა ესმას ხმა იგი საშინელი. წარვედით ჩემგან, არა გიცნით თქვენ. შეადარე მათე 25:41-12 კვალადე ვედრებიან, რაითა სიწმიდითა გონებისაითა და სიმრავლითა სათნოებათაითა განვლონ ზღვაი ესე ამის ცხოვრებისაი და ღირს იქნენ მიწევნად ნავთსაყუდელსა მასზე ცისა სასუფეველისასა. და წინა უძღვის ვედრებისა მის მამაი და მოძღვარი, რაითა ყოველივე საქმე მათი წესიერ იყოს.
და აღასრულნიან რა იწმიდანი იგი ლოცვანი და აღმობრწყინდის მზე განვალს კაცად საქმედ განწესებულთა მათ საქმეთა თითოეულისათა რაითა მოირეწონ საზრდელითვისიცა და მომავალთაცა გლახაკთაი. ხოლო სამოსელი მათი კვალა და ხოვნებისა და სიმხნისა სახე არს, რამე თუ არა მსგავს არიან მათსა, რომელნი ვლენქედითა მაღლითა და წამის ყოფითა თვალთაითა და შეთრევითა ქვემოთაითა, ესაია 3:16 ვითარცე იტყვის წინაის წარმეტყუელი. სამკაულითა ბრწყინვალითა, მელევანდებითა და საკოხებითა, წოწეულითა და ბისონითა, მეწამულითა და ზეზითა, ოქროისა თანა და ანთრაქსა განჩუნვილითა. არამედ სანატრელთა მათ ხბაძვენ, ელიას და იოანეს და წმიდათა მოციქულთა. მსგავსად მათსა შეემზადებენ ესენიცა სამოსელთათვის და რომელნიმე თმისაგან თხათაისა და რომელნიმე თმისაგან აქლემთაისას, სხვანი ხალენებითა და დაძველებულითა თხის ტყავებითა დასჯერდებიან. ხოლო ტაბლაი თუ მათი ვინ განიცადოს, წნას ვითარ ხორცთაღა შინა უხორცოთა მიემსგავსნეს, რამე თუ საზრდელმათა არს პური და მარილი ანუ მცენარეთაგან მხალთა ველისათა, და იგიცა არა მაძღრივ, არამედ საპყრობელად ხოლო ბუნებისა ხორცთა ისა. და სასუმელმათა არს წყალი და იგიცა ნაკრულევანად. ხოლო რომელნიმე მცირედსა მას ჭამათსა დღითი დღე მიღებად იკდებენ, არამედ ორ-ორით, გინა სამ-სამით, ან თუ ექუს-ექუსიცა იხილვენ გემოსა ჭამადისასა. ესრეთ ყოვლით კერძო აჭირვებენ ხორცთათვის და სასოებითა საუკუნო ისა მის ცხოვრებისაითა. სადა არიან რომელნი იგი განთიადითგან მიმწუხრამდე სხენან ტაბლათა ზედა ბრწყინვალეთა, აღსებულთა ყოვლითა სანოაგითა უცხოითა და თითოფერითა, და სუმენ განწურულსა ღვინოსა სიმღერითა და ემბნითა, ქნარითა და თითოსახითა სიღოდითა. სადა არიან მიმავალნი იგი თეატრონად და მხილველნი კრებულთა მათ საეშმაკოთა და მსმენელნი ხმათა მათ სიძვად აღმზრზელთა. ვრცხვენოდენ მოქალაქეთა მათგან ზეცისა სავანეთაითა. რამე თუ მეცა გეტყვით თქვენ უძლურებისათვის თქვენისა სიტყვასა მას მოციქულისასა, ვითარცა იგი წარუდგინენით ასონი ეგე თქვენი მონებად არაწმიდებასა და ურჩულოებად, ეგრეთცაც წარუდგინენით ასონი თქვენი მონებად სიმართლესა სიწმიდეთ. რომაელთა მიმართ 6:19 იხილეთ რაოდენიარს ორთა მათ განწყობილთა შორის განყოფილებაი, წმიდათა მათ მეუდაბნოეთა ვიტყვი და შვებათა შინა და განცხრომათა და სიმღერათა შინა მყოფთა. ესოდენიარს მათ შორის განყოფილებაი, რაოდენ უკვე თუმცა ვის ესმა ანგელოსთა ზეცათა შინა გალობაი ხმითა მით საწადელითა და მერმე მივიდამცა და ესმა კუმინვაი ხორთაი, მცვირესა შინა დაფლულთაი. რამე თუ პირითა მათ ნეტართაითა ქრისტეს ძრახავს, ხოლო ამათ უბადრუგთაითა ეშმაკი ვალალაებს, ამათ თანაშემწედ აქურს ტვირი და წინწილაი, განბერვითა ღაცუთაითა საწყინოისა ხმისა აღმომტეობელი, ხოლო პირითა მით წმიდათაითა მადლის სულისა წმიდისა იღაღადებს ხმითა სასმენელითა, ხმითა კურთხევისაითა, ხმითა საგალობელითა და საწადელითა. რაოდენსაცა ვიტყოდი, ჯეროვნად ვერ გამოვაჩინებ განყოფილებასა მათსა და ამათსა, გარნა მინდა ვინმე ცნობა მიღებულთა ამათგანი წარყვანებად და თვალითა ჩვენებად კრებული იგი წმიდათაი და არღარამცა მეხმარნეს მრავალნი სიტყვანი. იგი კრებული მგელთა კრავყოფს, ესე განწყობილი მემღერეთაი ცხოვართა მგლად გარდააქცევს. მუნ უკვე თუ ვინ მივიდეს გლახაკი და იხილნეს შვილნი მდიდართა და დიდებულთანი, შემოსილნი ხალენებითა და ფლასებითა, დიდი ნუგეშინის ცემაი მოიღოს სიგლახაკისათვის ისაი, დიდარი თუ მივიდეს, დიდად შეიგდიმოს და ლმობიერი ქმნას. ხოლო ამათ თანა რა იპოვოს ესე ვითარი. თუ ვიდეს გლახაკი და იხილნეს მემღერნი, შვილნი მზარაულთა და მეპრატაკეთანი, წოწეულითა მოსილნი და ზეზითა, უფრო ისად იწყლას გული მისი და იწყოს თრთვინვად, უკვე თუ არა ფრიად გონიერი იყოს და შურითა ფრიადითა აღივსოს.
შეთუიდეს მდიდარი უმეტესად გარდახმატოს ანგახრებასა და ტრფიალებასა და ტყუედვნებათა გამოვიდეს მიერ. ამისთვის ვთქუ ვითარმეთ, იგი კრებული მგელთა კრავყოფს და ესე ცხოვართა მგლად შესცვალებს. იგინი სულთა მათ და შევედრებულთა ტყუეობისაგან ეშმაკისა განათავისუფლებენ, ყოველსავე კეთილსა ასწავებენ, რამე თუ საწადელარს ცხოვრებაი მათი არა თუ ოდეს გალობდნენ ხოლო, არამედ შემდგომად ამისაცა. რამე თუ აღასრულიან რაი კანონი იგი ლოცვათა სერობისათაი მეხსეულად რომელმანმე წიგნი ესაია ისი აღიღის და მასთან ამზრახვალ ექმნის სხვამან იერემია ისი ანუ სხვათა წინა ისწარმეტყველთაი, სხვამან წიგნი მოციქულთაი, სხვამან წიგნი მამათაი და კაცად-კაცადი აღაორძინემ გულისხმის ყოფასათვისა, აღიმაღლემ გონებასა ხედვად ღმრთისა, განიცდიმ ბუნებასა ხილულთა და უხილავთასა, ამავებასა ამას საწუთროისასა და სიმტკიცესა მის საუკუნოისასა. ესრეთ იყვნენ სიტყვანი ღმრთისანი ტკბილსასასა მათსა, უფრო ის თაფლისა პირსა მათსა. შეადარე ფსალმუნიას 18:4 თაფლ მათ და არ გულისხმის ყოფა ის საღმრთოი, თაფლ გოლეულ, ფრიად საკვირველ, უაღრეს თაფლისა მის, რომლითა უდაბნოს იოვანე იზარდებოდა. რამე თუ ამას თაფლსა არა ფუტკარნი იქმან ცუართაგან ზეცისათა და ყვავილთა ველისათა, არამედ მადლისულისა წმიდისა შეჰემზადებს სულთა შინაღმრთის მოყვარეთასა. გნებავს თუ ხილვა სიტკბოებისა და სურნელებისა თაფლისა მის, მიახლე ნეტართა მათ და იხილო გამოუთქმელი სიტკბოებაი და მიუთხრობელი სურნელებაი, რომელი გამოვალს პირით მათით. რამე თუ არარაი გამოვალს მათგან ბოროტისა სიტყვაი, ანუ ცუდად მეტყველებაი, ანუ ძვირის სწრახვაი, არამედ ყოველი სიტყვაი მათი ღირს არს აღწერად წიგნთა შინასულიერთა. მსგავს არიან პირნი მათნი წყაროსა თაფლისასა, გინა თუ წყლისა ცხოველისასა, ხოლო პირნი სივერაგეთა სოფლისათა შექცეულთანი, მოკიცხართა და განმცხრომელთა და მემღერთა და ძვირისმეტყველთანი უკვე თუ ვინ მიამსგავსნეს მდინარესა მცვირისასა, არასცდების ყოლადვე, არამედ ჭეშმარიტსა იტყვის. უკვე თუ მრისხავთ ამისთვის, რომელ პირნი ესე ვითარნი მდინარესა მცვირისასა მივამსგავსენ უწყოდეთ, ვითარმეთ ფრიად რიდობით ვთქუ ესე, ხოლო წერილი ფრიად უმეტეს ამისა იტყვის ესე ვითართათვის. გესლი ასპიტისა იობაგეთა მათთა, ფსალმუნიას 39:4 და სამარე ზეღებულ არს ხორხი მათი. ფსალმუნი 5:10 ხოლო ნეტართა მათ მონაზონთაი არა ეგრეთ არს, არამედ იხილების სავსე სიტკბოებითა და სურნელებითა ფრიადითა და ესე ამასვე სოფელსა. ხოლო მის საუკუნოისაი რაი იგი მიელის მათ, რომელმანმე სიტყვამან გამოთქვას, რომელმანმე გონებამან მოიგონოს ბრწყინვალებაი იგი ანგელოზებრივი, ნეტარებაი იგი გამოუთქმელი, კეთილნი იგი მოუგონებელნი. უწყი მრავალთა გულნი განხურდეს სიტყვათაგან ამათ და სურვილად აღიძრნეს კეთილისა ამის მოქალაქობისა. გარნა რაი სარგებელ არს უკვე თუ ვიდრე ეკლესიასა შინაიყვნეთ, სურვილი ესე აღეტყინებოდის შორის თქვენსა, ხოლო გან რაი ხვიდეთ ამიერ, დაშხდეს ალი იგი და განგრილდეს. ამისთვის ჰოი კაცო, უკვე თუ იქნა შენ შორის სურვილი, უკვე თუ აღეტყინა გულსა შენსა ცეცხლის სულიერი, ნუ გცონინ წარსვლად მათ ანგელოზთა თანა და შერთვად კრებულსა მათსა. ვერ გულისხმა გიყოფს ესრეთ სიტყვაი ჩვენი, ვითარ ხილვაი თვალითა. ნუ იტყვი, განვაზრახო ცოლსა ჩემსა და ვიურნე საქმენი ჩემნი. ესე სიტყვანი დროებისანი და ხსნილობისა დასაბამარიან. ისმინე რამე თუ ინება ვინმე მოკითხვათ სახლეულთათვისთა და არა შეუნდო წინა ისწარმეტყველმან. მესამე მეფეთა 19:20 და რად ვიტყვი მოკითხვასა სახლეულთასა. მამისათვის ისა დამარხვა ენება მოწაფეთა განსავისმე და არცა ესე შეუნდო ყოფათ ქრისტემან.
მათერვა 21, 22, ლუკა 9:59 ის 60 და რაინცა იყო უმეტეს ამისა საჭიროი და სათანადოი საქმე, ვით არ დამარხვა აღსრულებული სამამისაი. არამედ ესეცა დააყენა. რაისათვის მეყო ესე? ამისთვის რამე თუ ეშმაკი ყოვლითა ძალითა ზედადგას დახრწევად ჩვენ და გზათაგან საღმრთოთა და უკვე თუ რაოდენიცა პოს მიზეზი მცირედისა უცალოებისა და დროებისაი დიდ საუდებებასა იქმს. ამისთვის ბრძენი იგი იტყვის, ნუ სდროებ დღითი დღე უკვე თუ გნებავს გზასა მას საღმრთოსა წარმატებად. ზირაქი 5:8 უკვე თუ ყოველივე ღმრთისათვის უგულებელს ხო, ყოველივე კეთილად განგემარჯოს, ვითარცა იტყვის, ეძიებდით სასუფეველსა ღმრთისასა და სიმართლესა მისსა და ესე ყოველი შეგეძინოს თქვენ. მათე 6:33 ნუ ზრუნავ უკვე სახლეულთა შენთა, არამედ არწმუნენ იგინი ღმერთსა, რაითა მან კეთილად იღუაწნეს. უკვე თუ შენ იურვოდი მათ, კაცობრივი იურვი და ღმერთი არაფრიად იღუწის, არამედ ვითარცა ყოველსა სოფელსა ოდენ. უკვე თუ კულა მხოლოსა ღმერთსა არწმუნო მათი ზრუნვაი და შენ მას შეუდგე, ნეტარიყვნენ იგინი რწმუნებულნი მეუფისა მის სახიერისა. აც უკვე გნებავს თუ რაითა ყოვლით კერძო კეთილი გეყოს და ზრუნვათაგან თავისუფალი ქმნე უგულებელს ყავს სოფელი და სული შენი იღუაწე. რაითა აქაცა სანატრელი ქმნე და საუკუნეთა მათ კეთილთა მიემთხვიო მადლითა და კაცთმოყვარებითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისაი არს დიდებაი თანა მამით და სულით წმიდით ურთაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამენ.